Mogisamit, ce mă turpa se bă, de ce mă carge, bă, ce mă șunieri, bă, trez, na, ho, ce mă cașla, ras are lu debit, mă gamis, au țile bă, tmohte bă, de la ave, ho, ce mă la halt slam de ho, ha, vin se la ucureps, a halt slam de vin se mula, ca spadros, na, ha, sam videos, edit izgan mai lupa și ho, nu, și exit, când tu ai tot naivă perioadă, rugurit, tu când gindat, vreau să mi gheobne, mira perioadă, suirep, când se gize ce ai picut nebismeri perioada când tu sroguri ți s-a hăbiat, dar n-a fost. E harat cum au unde significația zgava, că te pui să probu gavi god, e hara energie și hart, la care vorbam, e hara de ba. Aha, vse, gasa gebe, vai mi de deram zimi transformație, de ta n-a hăt. Samo m-a vlut bednieri, vasta. De, gamu de hart, vse, radam, gami har, da. Nahed, get good. Ai significația că am avut de țarat să stauli zma problem. Echla, Adamians, ac zimi transformația gamoi, iar Adamian mă da echla gamu de să mi-ți gani curneba. Samu m-a văzut, aris, zalin magari tema, aris, ac auzi le blat mohteba, ro ca gehardeba, zalian, zalian, asrule basurvili se kneba. Da, ai situație, biromele, tkvantis, igos, sudi, tkvant magas, ca un glav de bit magra, da, ahalis, horba, gelo de bit, iogat, ahalis, iguarule. Eha, nahat, rogori, tema, ales, es, rasnișnas, es, aris, zalen, zime, transformația, roca, tkvens, tkvorba, și ehla, hteba, periode, rom, ai, nahat, ehla, ai, tot, metex, mete, arcani, hom, არის როგორიც აი დაუშვათ არის 9 წლის განმავლობაში ხშირშიმ თხოვაში არის მე 16 აი 16-ში მე 13-ში ვინც დაიბადა 14-ში ეს ტრანსფორმაციები პროცესი ეს რბილებს ანუ ნახეთ და ნუ ეს უბრალოდ გითხარით თქვენთვის ახლა კიდე უფრო მნიშვნელოვანი იქნება ეს თუ არა და კიდე 20 აი მაღალი არკანების მიხედვით თქვენი რიცხვები შეგიძლია თქვა გაითვალისწინოთ დაბადებული ხართ თუ არა და უბრალოდ შეიძლება იყოს როგორი მომენტი ნახეთ მე 16 არკანი ანუ ადამიანს აქ რაღაცა პერიოდი სადაც რომ ამ პერიოდში ეს ადამიანი იღებს რამე გამოცდილებას ხო რაღაცას სწავლობს რაღაცას გადის რაღაცას მიდის მოდის ნუ რაღაც ვაიმე რომ გამომივარდება ხოლმე სიტყვა გამოცდილებას იღებს ხო მე მოდის პერიოდი როცა უკვე ადამიანი ხვდება რომ რაღაცნაირად ვარ მე უკვე ისე რომ აი თქვა გრძნობ რომ რაღაცა უნდა შეიცვალოს აი ჩემ ცხოვრებაში ან შეიძლება კარგი სამსახური აქვს სიტყვაზე დაუშვათ აი ძალიან მაგარი სამსახური აქვს ხო ან თქვა ეხლა ადამიანმა იცის თავისი ფერადი დანიშნულება და ასე შემდეგ მაგრამ იცის რომ კიდე რაღაცა მინდა შევცვალო ჩემ ცხოვრებაში ან არ იცის თავისი პირადი დანიშნულება და უნდა რომ გაიგოს გაიგეთ ან მოდის ესეთი მომენტი რომ ამდენი რამე ვისწავლე და ეხლა მინდა რაღაცაში რომ ეს გადაიზარდოს და რაღაცა ჩემი შეუქნა ნუ ყოველ შემთხვევაში ეს არის როგორი მომენტი როცა ან შეიძლება ადამიანს кайხანი ქონდა რაღაცა პერიოდი ქონდა შეიძლება რამდენიმე წელი შეიძლება წლები აი სიტუაცია როცა არაფერი ისეთი არ იცვლებოდა მოვიდა ბიძგი იმისათვის რომ მოვიდა დრო იმისი რომ უნდა შეიცვალოს შენი სიტუაცია ხო მე მეხუთ და იმიტომ რომ ადამიანი იცის რომ როგორც იყო უკვე აღარ იქნება მე სხვა რამე ეს ისეთი შეგრძნება ეს უნდა იცოდეთ თქვენ რასაც აი ვისთანაც ეს სიტუაცია იყო ანუ ესეთი შეგრძნება ხო რო აი უკვე ვგრძნობ რო აი რაღაცა უნდა შეიცვალოს აი რა უნდა შეიცვალოს არის ეს ძალიან ცივი პროცესია შეიძლება ხანძლივიც იყოს ხო და თქვენ ახლა ამ პერიოდში აი აფორიეკებული ხარ შეიძლება ღამე არ გძინავს შეიძლება თავის ტკივილები გაქვს შეიძლება წნევები გაქვთ ხო დადიხართ მიდიხართ მოდიხართ რაღაცა აი შეიძლება თქვენი ნუ ყოველდღიური ცხოვრებით ცხოვრობთ მაგრამ მაინც რაღაც აწუხოთ იმით რომ მოვიდა დრო იმისათვის რომ თქვენ შეიცვალოს თქვენი ცხოვრება ანუ შეიძლება თქვათ იმედონეზე, ну, сумцире, ак рагаца мохтеба, თქვათ, მოусმინეთ რამე, თქვათ, ახლა YouTube-ზე რამე, თქვათ, ну, კიდაც გაშლა, კიდაც ვინმეს გამოსვლა, კიდაც ვინმეს სპიკერის, ან წაიკითხეთ რაღაცა, ხო? და მივხვდეთ, რომ აი მე თურმე რა არასწორედ ფიქრობდი. მე თურმე რა არასწორედ მოქმედებდი. ანუ
ag adamianis tsxoroba iqopa da ekhla nu iqopa ra rats iqo da ekhla akhali anu su svanaeri momentebi iqeba ra da es khsatashule zaakhshirat khteba chven tsxorobashe sheileba ubrat chven ar vakvirdebit tkven ro daakvirdet tkveni tsxoroba ramdenat ai ai gushind kidemas gogostan laparakobdet da Arapir ar შეიცვალა და რო დავიწყეთ და დავიწყეთ და დავიწყეთ და დავიწყეთ საუბარი გაგიზდა თვალები გააბრწყინდა და ვაიმე რამდენი რაღაცა თურმე მოხდა და მე მეგონა რომ არაფერი არ იცვლებოდა ამდენი წლების მანძილზე სულეთი და იგივე იყო ჩემ ცხოვრებაში გაიგეთ რა ხდება აი ეს მომენტია და აუცილებლად გვეუბნებიან ჩვენ რომ ეს პერიოდი დასრულდება თქვენ გამოხდეთ თქვენ არ იცოდეთ რა უნდა გააკეთეთ და თქვენ გამოიარეთ უკვე ეს Periodim, tu ești roit, treba, meri midisic, rahatse, șeleba, džergzasi, povit, meri tu cad picrop, tu arar, vice, sad, gava, avide, arc, avide, meri vami tavs, homarvat, oleu, ce ce mi tavs, vami meșinia, vami rameșule, bada, asta ce mi tavs, când es goga, mui, arat, es gzada, u gambarju bulihat, oča, vami, vedet, kveni, mumavali, ehla, i kneba. Ai gând, eclă ikneba. Anu, ahali gza, ahali ragaca, iseti gza, rotsat kven tviton gahtebit, akt kveni tskhovrobis martveli. Ai gând, anu mi mgoni ro, tkven khtebit ra, rasats mi laparakop, eclă, nu ratkma unda tkven magas arts uqrobdit, tu daushot eclă am tutamde, mains tu ver khtebodit. Ak martva tsale magari ragatsebi modis tkven tskhovrobashi. Tsale magari aris Significația, deja da, obiect magaz, momțon, smei, significația. Momțon, zalien. N-ar vizit că e nimeni, momțon, zalien. Adamien, n-a că trebuie să te bag. Tavisit, horobis, martveli. Tavisit, horobis, martveli. Gogoebs, tavisit, saparele, da, mi-e da, strunde, rahatsai. Nahat, mi avem arcivani, avarci, isetit, horoba. Sada, smei, mi-e o bednire, da, ce azi, mi-e darovi, o. Didari, olana era tam schovre, bași, mi-am dat marta, ce ți-am amagare. Ac da, je era un dat amatoruit. Ai, mi, ai, vizit, ehla, asit, gans, te psiari, smigi, luce, da, mi, dar tu nu buli vares upro, an, vins, aris, ehla, ce mi-e gogo, e bine, se knebi, nicem, ta ne-ți at clubši, sa de ce nu bevra, va se șeut, sulit, zusta, ta scho, An, nu, vin zaric neva, ha, la titon tavis, îți vorba și la gata titon tavis, dar da, e mare, bă, da, la gata șețules. A, meu e ce, ce am găgăbs, că da, e mare, bă, opro male, că da, gamo, vedem, bă, opro male, a e perioada de magat condit. Carget, n-a hotă, ha, ras, are lu debit, magram, mi s-a uțulevat, mofte, bă, în perioada, ce la perioada, ce avi picret, ha? Ეს ნახე პირველი ანუ აუცილებლად მოხდება რა თუ დაუშვათ შენ როგორი არკანია იცი როცა ადამიანს უწევს ძალიან ძალიან ბევრი მუშაობა მაგრამ როცა მუშაობ კაი შემოსავალიც აქვს გაიგეთ ანუ მე ვმუშაობ მაგრამ ყველა არ მუშაობ იმიტომ რომ რასაც მე ვაკეთებ ის ძალიან ძვირფასი არის ჩემთვის პირველ რიგში და სხვებისთვისაც და ამიტომ ანაზღაურებასაც სამყარო აი აქ ამ შემთხვევაში აძლევს ძალიან კარგს რა ამიტომ თქვენ არ შეგეშინდეთ თუ ბევრი მოგიწიათ ეხლა თქვათ მუშაობა პირველ რიგში თქვათ ნუ ფინანსებს ავიღოთ ხო მეორე კიდე მუშაობა ანუ აქ კიდე როგორი მომენტი შეიძლება იყო როგორი პერიოდი თქვენ ბევრი რამე გაგაკეთებული არის ეგეთი მომენტები მიმიხვდეთ მე ყოველთვის ენერგიას გეუბნები თქვენ დაიჭირეთ თქვენი მაგალითები რო ბევრი არ ველაპარაკო ხო ანუ ბევრი რაღაცა გააკეთეთ თქვენ წინათ ამის წინ ხო დაუშვათ ანუ და შეიძლება შედეგი არ იყო ელოდებოდით თქვენ შედეგს და ეხლა ამ თვეში რასაც თქვენ გააკეთეთ რასაც თქვენ აკეთებდეთ თქვენ არ გეზარებოდეთ იყო არ იყო შედეგი თქვენ მაინც აკეთებდეთ ყველაფერს აი ეს ყველაფერი მიგიყვანთ თქვენ იმანდე რომ თქვენ უკვე გექნება შედეგი შედეგი იქნება როგორ შემოსავალი იქნება ძალიან კარგი გაიგეთ რა ხდება აი ეს აუცილებლად იქნება
იმიტომ რომ შეიძლება ანუ კრიზისი თუ რამე იყო, თუ რამე კრიზისი იყო, ის კრიზისი დარჩება თქვენს უკან. იმიტომ რომ არ დანებდა აქ ადამიანი, არ დანებდა. ვაკეთე, ვაკეთე, ეს შეიძლება იყოს თუნდაც ახლა ურთიერთობაში, კი ბატონო, ურთიერთობაში შეიძლება. ანუ ან ადამიანი შეიძლება ქონდა მომენტი, რომ არ ვიცი დაუშვათ, გამოვა არ გამოვა, მე აი შეიძლება ბევრს წალობდით, მაგრამ არაფერი არ გამოდიოდა, ხო? შეიძლება ფიქრობთ, რომ დავანებებ თავს, აღარ მინდა უკვე ეს არაფერი, მაგრამ გაიმარჯვე თქვენ. აქ ადამიანი გაიმარჯვებს და იმიტომ რომ არ დანებდა და შედეგიც იქნება გადასარევი. კარგი, შემდეგ ნახოთ ჩვენ წინსა. გოგობა, აქ ვიღაცა სადღაც წავა. შეიძლება სხვა ქალაქში ვთქვათ უცბად, ხო, რასაც არ ელოდებით, მაგრამ მოხდება. შეიძლება ზოგი ელოდება, შეიძლება არ, შეიძლება უცბად მოგიწევს სადღაც გადასვლა, წასვლა, ვიღაცა სხვათაშორის აქ ნახეთ და სხვათაშორის გადაწყვეტილებას მიიღებ, წასვლა და ძალიან ბედნიერი ყოფილი გექნება და საშუალებას გექნებათ მაგისთვის რა. აქ ვიღაცა შეიძლება გადაწყვეტილებას მიიღებს მანქანის ყიდვაზეც. ეგაც არის, აი თქვა, ცო მორჩა მე და უკვე მინდა მანქანა ვიყიდო, აი გარეს კიდე, ხო? ანუ რასაც აი ხა ნახეთ როგორი მომენტი, თქვენ შეიძლება დაუშვოთ, ეხლა ფჭობთ და არ იცით რომ ვაიმე როგორ წავალ, რომ წავიდე ეხლა, აი უცბად ეს მო ნახეთ ორი ვარიანტი. პირველი შეიძლება უკვე თქვენ აპირებს სადღაც წასვლას, მაგრამ ფიქრობთ რომ არ ვიცი რამდენად გამომივა, არ ვიცი ზღირს არ ღირს, არ ვიცი ვაფშე წავალ არ წავალ. წახვალთ, ხო? ან ფიქრობთ, რო წავიდე იქ როგორ რა იქნება, კმაყოფილი ვიქნები, შეიძლება სამოგზაუროდ მიდიხართ, ხო? შეიძლება თქვათ, ან მანქანის კიდურაც ყიდვაზე, ხო? ფიქრობთ, რა ეხა რა ვიცი რამდენად გამომაგდება, შეძლებ არ შეძლებ, შეიძლება აქ ზოგი ფიქრობს თუნდაც იმაზე, რომ დაუშვოთ, ну ღირს არ ღირს ამისი ყიდვა და მე შემიძეგითრად კი ძალიან გახარებული იქნები თქვენ. იქნებით აუ ძალიან გახარებული. კი, აი რაღაცა თითქოს ნახეთ სირთულეც დასრულდება, ნახეთ როგორ გველაპარაკება, ხო? დასრულდება. ანუ კი, კი, კი. აქ თქვენ შეძლებთ. შეიძლება მანქანის ყიდვაზე თუ ფიქრობ და უკვე გაქვთ ანხა და არჩევანის წინ დგახართ, უკვე ვიყიდო არ ვიყიდო, ან თქვათ მოგწონთ რამე მანქანა, აი კი ბატონო, იყიდეთ, იმიტომ რომ მართლა ძალიან კარგია, გამოგადგებათ. თუ დაუშვოთ წასვლა და საკმე აპირებთ, წადეთ, იმიტომ რომ მართლა ძალიან კმაყოფილი იქნებით იმ წასვლით. აი ძალიან ესეთი სიტუაცია, შეიძლება ფიქრობდეთ რომ რთულია ჩემთვის, ხო, დაუშვოთ, ну რაღაც შეიძლება ფინანსურად ან რა ვიცი, რაღაც ყველა მომენტები გაქვთ, თქვა, არ ვიცი ვისი ამომნებ თუ არა ამ წასვლით, აუცილებლად ისე ამომნებ, მანქანაც ისე ამომნებ. კიდე ნახრახდება. აქ თუ დაუშვოთ რამე გულის ტკივილი ქონდა სამიანი საერთოდ ხმალების რა, როცა ადამიანი რაღაცას აკეთებს, ну, აქ არ არის საუცილებლად ღალატები და ეგეთ რამეები. და დაუშვოთ რაღაცას ადამიანი აკეთებს, მაგრამ სულ რაღაც დაბრყოლებაა, ხო? მესამე პირი რო იძახიან ხოლმე, ან მე რაღაცა მომენტები არის, რომ ისე არ გამოდის, როგორც აუცილებლად გამოვა და გაგიხარდებათ. აი ახლა რაღაცა ნერვიულობა წავა, ჩვენ ხო პოზიტიური თვალსაზრისით უყურებთ ყოველთვის, ხო? ნერვიულობა რაღაცაზე წავა, იმიტომ რომ თქვენ გამოსავალს ნახავთ, როგორ უნდა გაუმკლავდეთ, იმიტომ რომ აქ ძალიან ძლიერი და ჭკვიანი ადამიანი არის და გაუმკლავდება. ყველან ანუ როგორ არის ეს? ანუ იყო სიტუაცია, როცა მე ნერვიულობდი, როცა ფიქრობდი, ვაიმე შეიძლება არ გამოვა, როგორ გამოვა, ანუ თქვა ახალი სამსახური, ახალი საქმე, თქვა ახალი სახლი თუნდაც, ხო? და ვფიქრობ როგორ გავაკეთო, მაგრამ ან ღირს არ ღირს, თქვა ან შეიძლება ახალი სწავლა და უფრო სადღაც სწავლობთ სიტყვას და ფიქრობთ რომ არ ვიცი რამდენად ეხლა მომიტანს მე, ეხლა ეს ომთავს ხო არ ვიტყუებ, შევძლებ თუ არა, არა კი არა, ყველაფერი ხო, იმიტომ რომ თქვენ აიღებთ ამ სიტუაციას და მხოლოდ და მხოლოდ კარგს, კარგი და ანუ თქვენი სიძლიერე, იმიტომ რომ შვიდიანი ნახეთ, აქ არის როგორი მომენტი, იცით, მელია საერთოდ არის ინდმეწარმე, ასე ვთქვათ, ხო? ისეთი ანუ ძალიან ჭკვიანი ცხოველია, ხო? და აქ ადამიანი ყველა ამ სიტუაციაზე თუაც მტკივნეული იყოს ეს სიტუაცია, აიღებს მხოლოდ და მხოლოდ კარგს.
caiget rachteba, imtero, anu, scargi poziție, imtero, nebismeri situație, de ce nu, unde odi să avem o drame pozitivuri. Da, acat se gândi momente, da, tkon gagi harde, tkon, tkon, ai șeleba, tkon, ragața za nerviul, meri uspat situația i se șeit sualarom, tkon tu șeleba moulu de nelatrum, zalin gagi harde, anu cudi situația, da, ușu dras, tkon gagi harde, da, gahteba gargi. Gai, gati, mi te rog, tkon tu tkon gagi harde, bi reptrom, ki. Ac urtiertoba, ce se cneba, zalien, ai da stabil urdeba, ola peri, șeleba, tkon uku arts elo debit magram, an șeleba elo debodit, da, ce mi zle gitratru, ola peri, argat ikneba, da, zalien, zalien, didi sulile bebi, aris, siuaruli, argi sakme, da, ai nahatehla, ac adamiani, bever, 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 rames, picru, da, ca da, scoteleba mi e, me minda vi tshorus khanet, me minda vi o bednieri, me minda vi o bednieri, da, didari kali, ai zusa, trogurčeni klubie, sho, da, magaria. Ola, sunt hova, ce, curirevi, gada sarevi, me minda ro es, ola, pri akedan, holodam, holod, argi, post, konc, hora, bașe, da, periodi gadasarevi, gadasarevi, boboebo, sruldeba este tkoni transformacija da midihart ahal tshovrobashi, mete raga aris, da midihart imena bednir da ahal tshovrobashi, nahat ra magari ragatsa. Da momavali rogori sa siamomno, ra siqvarulshi bednierebashi, tsulilebebshi, nu ra vitsme, ra. Zgaparie, ho, ai ha, ho, gama zgapar, za gama xa de ce ne-a xlam, clubul David, xlam, trai xlam, de când versi zustat am zgapartan mislara, mi te rog ce ne-a xasurul de bis chapi crebas David, xlam, dacă am ise tehnica tromelit, ara sa de sacar tvoș, de atunci ne boli vara, ara vinare ar, i e nebda, mi te rog este ca magare gata. Șeba uț, nauri uț, hoi, ne magam, zan sa sargebuda, zan argit, kventis, romelic, tvelas peros, șei, hebada, șeba, daže molud nelis, sa ciucrebez, gekneba, tkan sam arudan, romelic, vopši arčagi picrebia, da, čavi picre, erti magam, mohta sfada sfa momente, vei tu nacis mankani spidvat, șei, zileba, eu os, vihatis, erterti, sa ciucari sam aros, introz, zan mai ai arvelu de bida hteba. Kai get rah hteba. Kai get rah lexe bitla paroku. Vse, ako cit bevrim, eu arhar zalen, gelo de bida su kodas klubšim.